მეომარნო ქრისტესა, თუ ღვთის რჯულის დასაცავად თავდადებით ვიბრძოლებთ, არამც თუ ეშმაკის ურიცხვ მიმდევართა, არამედ თვით ეშმაკსაც ადვილად დავამარცხებთ. არავის ძალუთ შერკინება გენთან, ძლევა საგვირველი დიდ გორისველთან, მარაქებული ყო სახელი შენი. ქართლისა დროშის ქვეშ ვაჟკაცებს ველით, რწმენა ხვალინდელი დღის, ქრისტესთვის სიკვდილი ღირს, ღვთისმშობლის სიხვედრი ქვეყანა წინ, ვერ გაძლევს ჯავრი რომ არ ჭამოს მტრის, აქ იზრდებიან მეომარნი ღვთის. ხო და ვერც აღვიღებ ხმასაო, არ ესმის სხვისი ტკივილი სხვასაო. Yeah, ე, მიწითა შვილითა ვარ, ნამდვილი ქართველითა თავადა ვარ. სულიერება რომელიც მაქვს, წინაპრის მოყვანილ ვაზივით ვარ. თუ კი დავეცემ მიწას, მივეცემ სულსა, მიმაღლებს უფალი ღმერთი, სიყვარულს განახებ ჩემ გავლ გზებში, სიწმინდე მუდამ არს მთებში. ბებია კერასთან მჭადებით ხელში, ბაბუა მოიმკის ქართულ ყანებში, შვილი შვილს არტოვებს ღამესთან მგლებში, სიწმინდე ბინადრობს მის სუფთა ხელში. ქართველი ხალხის გულებში მუდამ არსებობს ერთი და ღმერთი. ვერ მოვთხოვ და ვერც აღვიღებ ხმასაო, არ ესმის სხვისი ტკივილი სხვასაო. ჩახერგეს, ჩახერგეს. მახსოვს ღამე, რომელიც დადგა შემოწევებისგან ოჯახი გაქრა, დარჩა მხოლოდ ვაჟკაცი ჯვართა გამგრძელებელი, წინათა ხალხთა მშობლად ქცეული ძლიერი დედა, შვილებთან რჩება, ვით ქართლის დედა, ჩვენ შორის ქალი ყოველთვის მანდილად რჩება. გულში გიკრავ აფხაზეთო, გულში გიკრავ აფხაზეთო.